დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში დავხატავთ ჩიტს. გასწავლით ძალიან მარტივ კონსტრუქციას, რის მიხედვითაც შეგიძლიათ დახატოთ ნებისმიერი ჩიტი. დავიწყებ ესე მარტივად წრით. აუცილებლად ამ წრის დახატვის დროს გაიაზრეთ, რომ ეს წრი არ უნდა იყოს ბრტყელი და უნდა გქონდეს სიღრმე. ამისთვის ესეთი დამატებითი ხაზებით შეგიძლიათ გააკეთოთ. ეხლა გავაკეთებ მეორე წრეს, ცოტა უკვე დიდს, რომელიც იქნება უკვე ტანი და ამაშიც გავავლებ ესეთ ხაზებს, რომ დაფერვის დროს აღიქვათ, რომ ეს ჩიტი არის მრგვალი და არ გამოგვივიდეს ბრტყელი. ძირითადი კონსტრუქცია ჩიტის არის ეს და ეხლა უკვე დავიწყებ ფორმის შემოხაზვას. როგორც ხედავთ, თავიდან არ ვაჭერ, ვაკეთებ ძალიან მკრთალ ხაზებს და ბოლოს უკვე თუ მივხვდები, რომ მომწონს და ისეთი ფორმა აქვს, როგორიც მინდა, შემდეგ უკვე დავიწყებ ცოტა გამუქებას. ეხლა დაახლოებით მოვხაზავ ფეხებსაც, თავიდან არ ვაკონკრეტებ არაფერს. აქ დავამატოთ კუდი და ჩიტი თითქმის უკვე დახატული გვაქვს. სანამ დაფერვაზე გადავალ, ნელ-ნელა დავიწყებ ზედმეტი ხაზების წაშლას. ეხლა დავიწყებ უკვე ფრთების დაკონკრეტებას. აუცილებელია, რომ ჩიტის დახატვის დროს ფრთები გქონდეთ კარგად დაკონკრეტებული ფანქრებში, ამითი უფრო გაგიადვილდებათ შემდეგ უკვე დაფერვა. ანუ კარგად დააკვირდით და მოხაზეთ ყოველი დეტალი ფრთის, აი როგორც არის, რომ პირველი ფენაა, მეორე ფენაა და ეს დეტალები ყველაფერი კარგად გქონდეთ დაკონკრეტებული და ამითი უფრო რეალური და კარგი ჩიტი გამოგივათ. ამ კონსტრუქციაზე შეგიძლიათ მოარგოთ ნებისმიერი ჩიტი, შეგიძლიათ ინტერნეტში დაათვალიეროთ ფოტოები, ნახოთ და შემდეგ უკვე ამ კონსტრუქციის მიხედვით ძალიან მარტივად დახატოთ ნებისმიერი ფორმის ჩიტი. როგორც ხედავთ, ყველა დეტალი მოვხაზე კონკრეტულად და ეხლა გადავალ უკვე დაფერვაზე. დღეს გამოვიყენებ ფერად ფანქრებს
თავდაპირველად ავიღებ ორ ფანქარს, ცისფერს და ლურჯს, ვაპირებ, რომ ჩიტი დავფერო ლურჯად და ცისფერი მჭირდება იმისთვის, რომ გავუკეთო რეფლექსი. როგორც გახსოვთ, რეფლექსი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ნებისმიერი ობიექტისთვის, რომ მივიღოთ სიღრმე. აი ესე კიდეზე გავაკეთე ცისფერი ფერი. მთელ სიგრძეზე ჩამოუყვები ამ ცისფერ ფერს, რომელიც შეასრულებს რეფლექსის ფუნქციას. და შემდეგ უკვე დავიწყებ ლურჯით დაფერვას. როგორც გახსოვთ, დაფერვის დროსაც პირველი ფენა არის მკრთალი და შემდეგ უკვე მეორე ფენაზე ვაკონკრეტებ დეტალებს და ვეცდები, რომ ცოტა ბუმბულის ეფექტიც გავუკეთო. ფანქარში მუშაობის დროს დააკვირდით, რომ აი ესე არ აიღოთ და მთლიანად ერთ ფერში არ დაფეროთ, რასაც ხატავთ. გააკეთეთ აუცილებლად ჩრდილები, ადგილებში დააჭირეთ ფანქარს და ადგილებში მკრთალად იმუშავეთ, რომ რასაც ხატავთ, გქონდეს ფორმა. ფრთებზე დააკვირდით, რომ გავუკეთოთ რამდენიმე ფენა, ანუ ფრთა ძირითადად არასდროს არ არის ხოლმე ეს ბრტყლად ერთი ფენა. არის რამოდენიმე ფენისგან შემდგარი, ამიტომ დააკვირდით და ეცადეთ, რომ ეს ფენები ერთმანეთისგან გამოყოთ. ეს დაგეხმარებათ, რომ ჩიტი გამოგივიდეთ უფრო რეალისტური. ადგილებში ვაჭერ ფანქარს და ადგილებში ძალიან მკრთალად მუშაობ. ფანქარში მუშაობის დროს აუცილებელია, რომ ფანქარი გქონდეთ ცოტა დახრილი.
თუ რაღაცა ძალიან კონკრეტულ პატარა დეტალს არ აკეთებთ. აი ხა ნისკარტზე მაგალითად ისე დახრილად აღარ ვმუშაობ, უფრო ვაჭერ და წვეტით ვმუშაობ, მაგრამ თუ დიდ ადგილებში ვმუშაობ, მაგ შემთხვევაში ფანქარი გქონდეთ დახრილი, ეს დაგეხმარებათ, რომ თქვენი ნახატი არ გამოგივიდეთ ლაქებიანი და იყოს ერთი ფერი მთლიანად და არ გქონდეს რაღაცა ფანქრისგან ნაჩხაპნები. როცა დახრილი ფანქრით ვმუშაობთ და ფენებად, ეს გვეხმარება, რომ აი ეს ჩვენი რამდენიმე ფერი ერთმანეთში უფრო რბილად გადავიყვანოთ და აი თუნდაც ეს ჩრდილებს როცა ვაკეთებთ, გადასვლები არის ძალიან ჰაეროვანი და რბილი. ეხლა გადავედი მეორე ფენაზე და მეორე ფენაზე ადგილებში უკვე ვაკეთებ ბუმბულის ეფექტს. აი ესე ვაჭერ და წვრილ ხაზებს ესე ვუკეთებ თავის მიმართულებით. ანუ ვცდილობ, რომ ყველა ეს ბეწვი იყოს ერთი მიმართულებით, რითიც შევქმნი ბუმბულის ეფექტს. სადაც ჩიტი უფრო მუქი არის, იმ ადგილებში უფრო მუქად ვაკეთებ ამ ხაზებს, სადაც ჩიტი არის უფრო მკრთალი, იმ ადგილებში ვიყენებ ცისფერ ფანქარს და ვაკეთებ ცისფერ ბუმბულს. ეხლა გადავედი უკვე ფრთებზე და ფრთების გამუქებას დავიწყებ. ფრთაზეც დააკვირდით, რომ ეს თითოეული ფრთა არ არის ერთი ფერი. რაღაც ადგილას არის ოდნავ მუქი და ნელ-ნელა ღიავდება. ადგილებში შავი ფანქრითაც გავაკეთებ პატარა ბუმბულებს, რომ უფრო გამოვყო ეს დეტალები ერთმანეთისგან. პერიოდულად ეს ლურჯი ფანქარი აიღეთ და მთლიანადაც გადაატარეთ, რომ ძალიან ბევრი ლაქები არ გამოგვივიდეს და გამთლიანდეს ეს ჩვენი ნახატი. გადავიდეთ ახლა ფეხების დაჩრდილვაზე. ფეხებზეც დააკვირდით, რომ ესე მთლიანად არ გადაღებოთ, აუცილებლად გააკეთეთ ჩრდილები, რეფლექსები. ადგილებში მუქად იყოს, ადგილებში ღიად, რომ ფეხსაც გქონდეს თავისი ფორმა და არ იყოს ბრტყელი. ეხლა ავიღებ ჩვეულებრივ ფანქარს და ჩვეულებრივი ფანქრითაც დავამატებ რამდენიმე ბუმბულს. მე ძალიან მიყვარს ზოგადად ჩვეულებრივი ფანქრის შერევა ფერად ფანქრებში, რაღაცა უფრო მხატვრული ხდება ნახატი და ძალიან მომწონს. აი ეს ადგილებში რამდენიმე ადგილს მივანიშნებ.
ჩიტი რო არ გამოგვივიდეს ჰაერში, უნდა გავაკეთოთ დაცემული ჩრდილი. მე ესე უბრალოდ გავაკეთებ ჩრდილს, თქვენ შეგიძლიათ ტოტიც მიამატოთ, ან რამე ნახატი, რაც გინდათ. დეტალებს უფრო გამოვუყობ, რო უფრო კარგად გამოჩნდეს. აი ესეთი ძალიან საყვარელი ჩიტი გამოგვივიდა. ვეცადე, რომ ძალიან მარტივად ამეხსნა ყველაფერი. დამატებითი კითხვები თუ მაინც გექნებათ, მომწერეთ კომენტარებში, ასევე მომწერეთ კიდევ რა გინდათ, რომ დავხატოთ. მომავალ შეხვედრამდე.